ზოგი ადამიანი ბავშვობიდან არის მიდრეკილი ალერგიისკენ და ამბობენ არის ალერგიული. რას გულისხმობენ, როცა ამბობენ ადამიანი აი ალერგიულია? შეიძლება საკვები შეჭამოს ადამიანმა და მისცეს ალერგია, გამოაყაროს კანზე, ან შეშუპება დაემართოს და ასე. ეს არის ალერგია. მეორე რასაც გულისხმობენ და ჩვენ რაზე ვისაუბრებთ ახლა, ეს არის სამი მნიშვნელოვანი რამე. კანის სიწითლე და ქავილი, რომელიც ბავშვობაშია, ეს არის ერთ-ერთი ალერგიის მნიშვნელოვანი ნიშანი, რომელსაც ეძახიან ხოლმე ეგზემასაც, რომელსაც ეძახიან ატოპიურ დერმატიტსაც. მეორე არის ცოტა რომ იზრდება ეს ბავშვი, მერე აი ადვილად ცხვირიდან ჩამონადენი და ალერგიულია, ალერგიული ჩამონადენი აქვს ცხვირიდან, ალერგიული ნიშნავს რომ რაღაცა შეიძლება რომელიმე ყვავილმა დაიწყო ყვავილობა და იმის მტვერი მოხვდა და ამის გამო ცემინება დაემართა, ცხვირიდან ჩამონადენი, ცხვირი შეგუებული აქვს. ესეც ალერგიის ნიშანია და მესამე არის ასთმა. ასთმა არის, როცა ადამიანს აქვს შეტევითი, ძირითადად შეტევითი ხველა, თუმცა შეიძლება მუდმივიც იყოს, ან პერსისტენტული, ანუ შეტევები აქვს გულმკერდის მიდამოში მოჭერის, სუნთქვის გაძნელების, სუნთქვის დისკომფორტის, ხმაურიანი სუნთქვის, რომელსაც ვიზინგი ქვია, და ხველის და ამას ეძახიან ასთმას. ანუ რომ შევკრათ სამი რამე გამოდის, ხო? ერთი კანზე სიწითლე, მოკლედ და ქავილი და კანის დაზიანება, ამას ატოპიურ დერმატიტს ეძახიან და ბავშვობაში ვითარდება. ერთი კომპონენტია ატოპიის, მეორე კომპონენტი არის ჩამონადენი ცხვირიდან, ცხვირის გაჭედილობა, მერე პოლიპები ვითარდება და მერე სინუსიტი შეიძლება განვითარდეს, ეს მეორე კომპონენტი და მესამე კომპონენტი არის ასთმა. და ამ ყველაფერს ერთად ეძახიან ატოპიას. რას ნიშნავს რატო ეძახიან საერთოდ ატოპია, რა სახელია? რატო და ეს მთელი აზრი ამ დაავადების ხო არის, რომ ადამიანს ემართება ალერგია იმის მიმართ, რის მიმართაც ნორმაში არ უნდა ქონდეს რეაქცია. ანუ ყველა შეიძლება გავიდეს ქარში, მაგრამ 5 ადამიანიდან ერთს დაეწყოს ცემინება, ხველა და სუნთქვის გაძნელება და ცხვირიდან ჩამონადენი და დანარჩენ 4-ს არ დაეწყოს. ანუ ეს ერთი უცნაურად იქცევა, ხო? უცნაურად თვითონ კი არ იქცევა, ორგანიზმი იქცევა უცნაურად და აი უცნაურობას დაერქვა ატოპია. ატოპია ბერძნულად ნიშნავს უცხოობას, უცნაურობას და ამიტომ არქვეს ატოპია, რომ ანუ ეს ამ ადამიანს ისეთი რეაქცია აქვს, რაც არ უნდა ქონდეს ჩვეულებრივ მტვერზე, ჩვეულებრივ ყვავილებზე, ჩვეულებრივ ბეწვზე, ხო? მაგრამ აქვს, ამიტომ არქვა ეს ატოპია. ახლა რამდენად დიდია პრობლემა? პრობლემა დიდია, იმიტომ რომ ემართება ყოველ მეხუთე ბავშვს, რეალურად 20% ბავშვების და ეს ალერგიული რინიტი და ალერგიული რინიტს ეძახიან კიდე TB-ის ცხელებასაც, ანუ ეგ და იგივე სახელია, ისევე როგორც მაგალითად ატოპიური დერმატიტი და ეგზემას ერთმანეთის შემცვლელად იყენებენ ხოლმე, ანუ ეგეთი რაღაცები უნდა ვიცოდეთ, რომ სინონიმები რეებია და ასთმა. ახლა რა ხდება ბუნებრივად როგორ ხდება ეს ყველაფერი, თავიდან რატომ ვითარდება, რა მიაჩნიათ, ძალიან გენეტიკურია ეს ყველაფერი, მოკლედ ნიშნავს რომ თუ ერთ-ერთ დედას ან მამას აქვს რომელიმეს ასთმა, შვილს ძალიან მაღალი ალბათობა აქვს რომ მქონდეს ასთმა. თუ ორივეს აქვს ატოპია გენეტიკაში, მაშინ 80%-იანი ალბათობა აქვს შვილს რომ ქონდეს ატოპია. თუ ერთ-ერთ მშობელს აქვს, მაშინ 50%-იანი ალბათობა, ანუ ძალიან მაღალი ალბათობაა, მოკლედ მკვეთრად გენეტიკურია. მოიაზრება რომ კანის ბარიერული ფუნქციის დარღვევა არის გენეტიკური, ნაპოვნია კიდევაც ეგ გენი და რა ხდება, რომ როცა ბავშვის კანში ადვილად აღწევს მოკლედ ბაქტერიები, გამღიზიანებლები და ამიტომ ვითარდება ატოპიური დერმატიტი პატარა ბავშვობაში. პატარა ბავშვობას რომ ვამბობთ, გულისხმობთ მართლა ძალიან პატარა ბავშვი, ახალშობილიან სიცოცხლის პირველ წლებში. ალერგიული რინიტი
მერე ვითარდება ძირითადად ბავშვობა, მაგრამ მაინც ბავშვობაში. ასთმაც ძირითადად ბავშვობაში, თუმცა შეიძლება განვითარდეს დიდობაშიც. ახლა შეიძლება რომ განა ისე კი არა რომ მაგალითად 2 თვის ასაკში განვითარდება ატოპიური დერმატიტი ბავშვს და მერე გავლის და აღარ ექნება, შეიძლება დიდობაშიც კონდეს, შეიძლება მერეც კონდეს. მაგრამ დაახლოებით 50-60% შემთხვევაში, შეიძლება 70% შემთხვევაშიც გადის ეს ყველაფერი. მაგრამ გადის ეს ატოპიური დერმატიტი, ანუ კანზე გამონაყარი გადის, კანის სიწითლე გადის, თორე ეს ატოპია, ანუ ადამიანის მიდრეკილება ალერგიის მიმართ არასდროს არ გადის და რჩება. და გამოიხატება ხშირად ალერგიულ რინიტში ეცხვირიდან ჩამონადენში და მერე შეიძლება ასთმაც განვითარდეს. ახლა ალერგიული რინიტი ადამიანების დაახლოებით 10-დან 30%-მდე უზომოდ გავრცელებულია. ამიტომ ჯამურად არსად არ მიდის. მეორე ჰიპოთეზა, რაც გავრცელებულია, რის გამოც ალერგია ვითარდება და ატოპია ვითარდება, არის რომ ჰიგიენის ჰიპოთეზას ეძახიან, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ რაც განვითარდით, მოკლედ მეტად ვიცავთ ჰიგიენის წესებს, ხო? და ადრეულ ასაკში დაცული ჰიგიენა ძალიან გადამეტებულად დაცული ჰიგიენა ბავშვის იმუნურ სისტემას ხელს უშლის, რომ ავარჯიშოს ორგანიზმი, როგორ გაუმკლავდეს ბაქტერიებს, ვირუსებს, გამღიზიანებლებს და ზედმეტად გადამეტებულად მგრძნობიარე ხდება. როცა არ უწევს ბრძოლა ამ ბაქტერიებთან და არ იცის რომელია მტერი და რომელია მოყვარე, ესხმის მერე თავს იმ გამღიზიანებლებს, რომელსაც ნორმაში არ უნდა ესხმოდეს და ეგ არის მეორე ჰიპოთეზა, რაც მიიჩნევა, რატომ და ზოგი ამბობს ამიტომ არის, რომ არა, კონდეს კონტაქტი ცხოველთან, ბავშვს, მტვერთან, მიწასთან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მაგას აქვს თავისი პრობლემები, მოყვება, სრულიად უსაფრთხო არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ არის მოსაზრება, რომ ბევრი ექიმი ემხრობა პირიქით მაგას, რომ კონდეს ბავშვს ყველაფერთან კონტაქტი, პირიქით მისი იმუნური სისტემა გავარჯიშდება, რატო? იმიტომ რომ ადამიანები სინამდვილეში ეგრე მოვტივართ, ხო? ადამიანი არ გაჩენილა და არ არსებობს, იმიტომ რომ იყოს სტერილურ გარემოში, ხო? მათ შორის ძაღლი, კატა, კურდღელი შეხედეთ ცხოველებს, მათ შეუძლიათ სრულიად ადაპტაცია არა სტერილურ გარემოსთან, ძირს დაგდებულ რაღაცას პრობლემას ჭამენ და ასე შემდეგ. ხო, აქ რა თქმა უნდა არის საკამათო, ყველაფერი ნათელი არ არის, აქ მოკლედ არის საკამათო, მაგრამ ერთ-ერთი მოსაზრებაც არის, რომ არა ნაკლებ ჰიგიენურ გარემოში გაზრდილ ბავშვებს არ აქვთ ალერგია, ან ნაკლებად აქვთ ალერგია და ეგ მეტწილად სწორია. ნუ მე ნაწილობრივ დავეთანხმებოდი, თუმცა გაჩნია სიტუაციას და გაჩნია კიდე ჰიგიენაში და არაჰიგიენაში ვინ რას მოიაზრებს. რაც მნიშვნელოვანია და აქედან გამომდინარე YouTube-ისთვის ეს არ არის ისეთი სკანდალური, როგორც თქვა სხვა რაღაცები, ამიტომ ან თქვენი მხარდაჭერების გამოხატვა არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. მადლობა რომ მისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ. მექანიზმად რა მიიჩნევა თვითონ ამ ალერგიის და ატოპიის, როცა კონტაქტი აქვს ორგანიზმს გამღიზიანებელთან, ამ შეიძლება იყოს მტვერი, ვირუსი, ბაქტერია, შეიძლება ცხოველის ბეწვი და ასე, ან ყვავილის მტვერი. და კონტაქტი აქვს ამასთან, ეს ჩვენ გვაქვს იმუნური უჯრედები, ბაზოფილები, პოხიერი უჯრედები გამოყოფენ ჰისტამინს და ეს ჰისტამინი არის მოკლედ ბევრი ცუდი რამის ჩამდენი, სისხლძარღვებს აფართოებს, ამიტომ სიწითლე კანზე მაგალითად, მერე აღიზიანებს ნერვებს, ნერვების დაბოლოებას და ამიტომ აქ ადამიანს ქავილი და ალერგია რო ემართება ადამიანს, ამიტომ ქავილი აქვს და ასევე ლორწოვანის გამოყოფას ხელს უწყობს და ამიტომ არის რომ ერთი რო შეშუპდება იგივე ბრონქები მაგალითად ან ცხვირში შეგუბება აქ ადამიანს და ცხვირიდან ჩამოდის ესეც მეორე, იმიტომ რომ ლორწოვანის გამოყოფა ძლიერდება. ეგ არის პრობლემა მოკლედ და
ეხლა რა მოხდება თუ ამ პრობლემას არ მოვაგვარებთ იტყვის ადამიანი ხო აი მაგალითად დავტოვოთ ხო შეიძლება იყოს რა ჯერ ერთი რომ ადამიანს მნიშვნელოვნად ხელს უშლის ყოველდღიურ ცხოვრებაში შემაწუხებელია სიცოცხლის ხარისხს მნიშვნელოვნად აქვეითებს მათ შორის კანის პრობლემები მათ შორის ცხვირიდან ჩამონადენი ცხვირის შეგუმება ცხვირით სუნთქვის გაძნელება მეტიც შეიძლება სინუსიტი განვითარდეს, შეიძლება პოლიპები განვითარდეს და ცხვირის სუნთქვის პრობლემები ქონდეს ადამიანს, სინუსიტი ძალიან შემაწუხებელია, მithom ეს თუ ქრონიკული განვითარდა. მეორეს მხრივ ასთმა შეიძლება სიცოცხლისთვის საშიში იყოს, ასთმური შეტევები, იმდენად სერიოზული იყოს, შეიძლება ზოგ ადამიანს მხოლოდ დრო და დრო აქვს, ზოგ ადამიანს აქვს მუდმივი და ხანგრძლივი სიმპტომები ამიტომ მკურნალობა ჭირდება. თუ ახლა არ უმკურნალე მაგალითად ასთმას სასუნთქი გზების რემოდელირება იწყება, მერე სასუნთქი გზების რემოდელირება ნიშნავს რომ თუ ასთმის დროს დროებით ვიწროვდება ბრონქები და ჰაერს ვეღარ ატარებს კარგად, მაგრამ გაივლის ასთმის შეტევა და ისევ ჩვეულებრივად რემოდელირების მერე შევიწროებული რჩება და პრობლემა აქ ვეღარ სუნთქავს ადამიანი და მერე ეწყება მეტი და მეტი პრობლემები უფრო ხშირია ფილტვების ანთება, უფრო ხშირია ბრონქიტები, ქრონიკული ბრონქიტი და ქრონიკული ობსტრუქციული ფილტვის დაავადება დაემართება ბოლოს ან მისი მსგავსი მდგომარეობა განსაკუთრებით თუ მწველია. ამიტომ პრობლემაა მოკლედ არ შეიძლება ისე დატოვება, როგორ ხდება დიაგნოსტირება, დიაგნოსტირების რამდენიმე მეთოდი არსებობს, თუ ატოპიურ დერმატიტზე კანში შეყავთ კანსოდნავას გააღიზიანებენ, მცირე ოდენობით მერე ალერგენი შეყავთ და აკვირდებენ როგორ მიმდინარეობს ალერგიული რეაქცია. ანუ კანის ეს ტესტი გამოიყენება, სისხლში ვხედავთ აწეულ იმუნოგლობულინ E-ს და ეოზინოფილებს, ოღონდ ეგ შეიძლება იყოს მატყუარა, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში ნორმაში შეიძლება, ანუ ადამიანს შეიძლება ქონდეს ატოპია, მაგრამ იმუნოგლობულინებიც და ის ეოზინოფილებიც ორივე ნორმაში ქონდეს. თუმცა ეგ ორივე ზოგადად ატოპიის მაჩვენებელია. რაც შეეხება ალერგიულ რინით, სიმპტომებით ხდება მისი დიაგნოსტირება და ძნელი არ არის. ადამიანს სხვიდან სულ ჩამოვდის, ადვილად ეჭედება ძალიან და სეზონური შეიძლება მთელი წლის განმავლობაში ჰქონდეს და არსებობს რაღაცები, რაც ემატება ეს, ცემინება ეწყება და ასე ალერგიული რინიტია და ასთმას რაც შეეხება, ასთმის დიაგნოსტირება ხდება სპირომეტრიით და ბრონქოკონსტრიქციის პროვოკაციული ტესტით, ანუ მოკლედ შეიყვანენ ნივთიერებას ადამიანს, ჩაასუნთქებენ ნივთიერებას, რომელიც ამ გააღიზიანებს ბრონქებს და შევიწროებას გამოიწვევს და მერე როგორ ექნება სალბუტამოლზე რეაქცია, ანუ თუ მოდუნდება რამდენად შექცევადი პროცესია ეს ბრონქების შევიწროება და მერე გაფართოება. შეიძლება არც დაჭირდეს ისე სპირომეტრით დაინახოს ადამიანმა, რომ უჭირს სუნთქვა. ეგ არის მთავარი ტესტები, რაც გამოიყენება და ახლა გადავიდეთ მკურნალობაზე. მკურნალობისთვის, ატოპიური დერმატიტისთვის გამოიყენება როგორც წესი კანის დამატენიანებლები, კანის დამატენიანებლების გამოყენება ყოველდღიურად არის მიზანშეწონილი. ადგილობრივი კორტიკოსტეროიდები გამოიყენება, კორტიკოსტეროიდების კრემები და ადგილობრივი კალცინეურინის ინჰიბიტორები, რომელიც აი ამ ალერგიულ რეაქციას ამცირებს. რაც შეეხება ალერგიულ რინიტს, ალერგიულ რინიტის დროს შესასხურებელი კორტიკოსტეროიდები, ცხვირში შესასხურებელი ნაზალური კორტიკოსტეროიდები გამოიყენება, მაგალითად ფლუტიკაზონი, შეიძლება ორალური ან ცხვირის ისინი
ანტიჰისტამინურები ის გამოყენება ანტიჰისტამინურებიდან მაგალითად ცეტირიზინი, ლორატადინი, დესლორატადინი ეგენი და ან ყოველდღიურად ან როცა ჭირდება. აქ ეგეთი მიდგომაა მოკლედ რომ როცა ჭირდება ადამიანს აძლევს წამლებს და შეიძლება ეს იყოს თვეები, შეიძლება იყოს წლები და მეორეს მხრივ კიდე პირიქით შემცირების სტრატეგია არის რომ მაგალითად თუ ადამიანი უკეთესადაა უხსნი და უხსნი წამლებს მოაკლებ და თუ ისე არის არ გვინდა წამალი თუ ნახავ რომ უარესდება წამალს უნიშნავ და ასე ანუ step up step down ანუ ახალკიბეზე ჩამოხალკიბეზე იმის მიხედვით გიჭირს თუ არ გიჭირს ეგ არის მთელი მუღამი ამ მკურნალობის რაც შეეხება ასთმის მკურნალობას ასთმისთვის გამოიყენება საინჰალაციო კორტიკოსტეროიდები, მაგალითად ბუდეზონიდი, ფლუტიკაზონი, ბრონქოდილატატორები, მოხანგრძლივი მოქმედების და მოკლე მოქმედების ბრონქოდილატატორები, სალბუტამოლი, ალბათ გსმენიათ, რომელიც შესაძლოა საინჰალაციოა, ასთმის შეტევის დროს გამოიყენება, სალმეტოლოლი, რომელიც ხანგრძლივი მოქმედების არის და ძირითადად კორტიკოსტეროიდებით და ბრონქოდილატატორებით. კიდე არის ბევრი მკურნალობები ასთმის, მაქვს კიდევაც ის განხილული დეტალურად, მაგრამ ძირითადი მკურნალობა ეგ არის. ომალიზუმაბი ასევე ეს ბიოლოგიური საშუალება, რომელიც აი რო წარმოიდგინოთ იმუნოგლობულინი ეს საწინააღმდეგო საშუალებაა და ეს იმუნოგლობულინი E არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჯაჭვი, რომელიც წყდება ამ ასთმის განვითარებაში და ალერგიულ რეაქციაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს და წყვეტს ამ ჯაჭვს და ამიტომა ეს იმუნოგლობულინი ეს ესეთი დიდი მნიშვნელობა. რაც შეეხება საკვებ დანამატებს, რისი მიღება შეიძლება რეკომენდირებულია, ერთი არის რომ მაგალითად ვიტამინი D ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ვიტამინი D-ს დეფიციტი როცა აქვს ადამიანს, ატოპიური დერმატიტის რისკი იზრდება, ასთმის რისკი იზრდება და ატოპიის რისკი იზრდება. თევზის კონი, იგივე ომეგა-3 ასევე სასურველია და ეხმარება ანთების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს და ორგანიზმისთვის სასურველია. ხო, ძირითადად ეს არის რაც შედარებით კვლევები აქვს. კიდე არის რამდენიმე საშუალება, რომელიც კონკრეტულ შემთხვევებში გამოიყენება, მაგრამ ანუ კონკრეტული სიტუაციების მიხედვით. ზოგადად, ვიტამინი D და ომეგა-3 იქნება მნიშვნელოვანი საკვები დანამატები. მკურნალობა ჭირდება, პროგნოზი როგორც წესი მკურნალობის შემთხვევაში კარგი აქვს ამ ყველაფერს და ადამიანი მართვა შესაძლებელია ამ დაავადებების, თუმცა პრობლემა ის არის, როგორც წესი ხანგრძლივი დაავადებიან ცხოვრების განმავლობაში გაყვება ადამიანს ეს დაავადებები, წარსულში ასთმით ხალხი კვდებოდა, ასთმა რო ემართებოდათ, მერე ურთულდებოდათ პნევმონიებით და ძნელი იყო ძალიან მისი მკურნალობა და ამიტომ სიცოცხლის ხანგრძლივობაზე მნიშვნელოვნად მოქმედებდა იმ ადამიანებსაც ასთმა და ის დაავადებები ჰქონდა. დღეს ეგ პრობლემა ან არ არის, ან ნაკლები პრობლემა, ვინაიდან გვაქვს ეფექტური მკურნალობა. ეფექტური მკურნალობის შემთხვევაში ადამიანი ცოცხლობს იმდენს, რამდენსაც იცოცხლებდა, პრაქტიკულად იმდენს პლუს მინუს ცოტა რაღაც შეიძლება იყოს, მაგრამ მნიშვნელოვანი სხვაობით არა. და წარსულში მაგალითად აი 40 რო აცილდებოდა ადამიანი და 50-ს აცილდებოდა, უკვე პნევმონიით შეიძლება და მომკვდარიყო ამ ფილტვების აბსცესით ან რაღაც ეგეთი ან ტუბერკულოზით, რომელიც ეს ასთმა, ქრონიკული ასთმა აზიანებდა მოკლედ ბრონქებს, ფილტვებს და როცა ვერ მკურნალობდნენ, მერე უკვე ძალიან ძნელი იყო. აი ეს იყო რის თქვაც მინდოდა. თქვენ ჩემი მხარდაჭერა შეიძლება გამოხატოთ, რომ დალაიქოთ ვიდეო, დააკომენტაროთ, ან გააშიაროთ, ან გამოწეროთ არხი, აი ეგ იქნება თქვენს მიერ ჩემთვის სოლიდარობის გამოხატულება, რადგან YouTube-ის ალგორითმისთვის აქვს მნიშვნელობა რეალურად თქვენს მოქმედებას, ან ამ ვიდეომ გამოიწვიოთ თუ არა რამე მოქმედება. ხო, ამიტომ არის ხოლმე, რომ ზოგადად YouTuber-ები ცდილობენ ხოლმე რაღაც სკანდალურები იყვნენ და ასხვებიც მათ შორის არ მარტო YouTuber-ები, იმიტომ რომ ჰაიპი აიწევს ხოლმე და მე არ ვაკეთებ ეგეთ რაღაცებს და არც ვერც გავაკეთებ, არც მინდა რომ გავაკეთო და არც ვიგრძნობ თავს კომფორტულად, ამიტომ ვცდილობ ხოლმე რომ სუფთად სამედიცინო ინფორმაცია გადმოგცეთ, რაც